სიგდილი არ არის რა. მე მხოლოდ გაგმა მხარეს გავედი. მე ისევ მე ვარ. შენ ისევ შენ ხარ. რაც ვიყავით ერთმანეთისთვის, ისევ ისა ვართ საუკუნოდ. ისევ ისე მომმართე, როგორც ყოველთვის მოგიმართავს. ისევ ისე მესაუბრე, როგორც ყოველთვის გვისაუბრია. Ну да мелапаракеби სხვა კილოთი. Ну მიიღებ სამგლოვია რომ წუხარე იერს. გაიცინე, რაზეც გვეცინებოდა. Илоце, გაიღიმე. Იფიქრე ჩემზე. ჩემთან ერთად ილოცე. ჩემი სახელი ისევ ისე წარმოითქვას, როგორც ყოველთვის წარმოითქმებოდა. ყოველგვარი ზიაწეულობის, ყოველგვარი ნაგველის გარეშე. სიცოცხლე იმასვე ნიშნავს, რასაც მუდამ ნიშნავთ. იგი ისევ ის არის, რაც იყო. ცაფი არ გამწყდარ. რატომ გგონი ვარ შენს ფიქრებს გარეთ? იმიტომ რომ შენს თვალსაწიერს გარეთავა? მე შორს არა ვარ. ზუსტად გზის გადაღმა ვარ. ხომ ხედავ, ყველაფერი კარგად არის. Ну тыри, ту мартла гиყვარვარ. Ту мартла იცი, რა არის ღვთის მადლი და სასუფეველი. Ту ძალგიც გაიგონო ანგელოსთა გალობა და ანგელოზებს შორის დამინახო. Ту ძალგიც დაინახო გადახსნილი თვალსაწიერი, საუკუნო სამყოფელი. Ахали билики რომელსაც ვადგავარ. თუ წამით ზალგიც, ჩემსავით უჭრიტო მშვენიერებას, რომლის წინაშეც ყველა სილამაზე ფერ ვრთალდება. როგორ? თუ კი საწურთოში, აჩრდილთა საუფლოში მხედავდი და გიყვარდი. წარუვალში ცხადეთა საუფლოში, ვეღარ უნდა მხედავდე და გიყვარდე. გწამდეს. როცა სიკვდილი შენ საკრის ბორკილებს, როგორც მიამყარა. როცა ერთ დღეს მხოლოდ ღვთისთვის ცნობილ და ღვთისაგან დადგენილ დღეს შენი სულით სასუფეველში შევა, სადაც ჩემმა სულმა შეგასრო. იმ დღეს შენ კვლავ შეხვდები მას, ვისაც უყვარდი. და ისევ ისე უყვარ ხარ. კვლავ ვპოვებ მის გულს. და იმ გულში კვლავ იმავე გრძნობას იპოვე. ოღონდ უფრო განწმენდილს. შეიშრე ცრემლი და ნოტირი, თუ მართლა გიყვარვარ. ნეტარი ავგუსტინე.